ჰოლოკოსტიდან წარმატებამდე, ასე ქვია ისრაელის სახელმწიფო 75 წლის თავისადმი მიძღვნილღონისძიებას, რომელიც ისრაელის სახლის ორგანიზებით თბილისში სასტუმრო ბილდბორში მიმდინარეობს. ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად საქართველოს ისრაელის ქნესეთის წევრები ესტუმნენ. ჩვენები იყო ორწუთიანი ფილმები ჰოლოკოსტსა და ისრაელის წარმატებებზე. ღონისძიებაზე ისაუბრეს საქართველოსა და ისრაელის მეგობრობაზე და სახალხო დიპლომატიის მნიშვნელობაზე. მინდა გულითადად მიულოცო ისრაელს და ისრაელის მოსახლეობას სახელმწიფოებრიობის 75 წელი, ეს არის მართლაც ღირსშესანიშნავი თარიღი. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ისრაელის სახელმწიფო ჩამოყალიბდა და დამკვიდრდა და ის ვითარდება, ის არის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული და წინმიმავალი სახელმწიფო დღევანდელ მსოფლიოში და ჩვენ ერთად პარტნიორობით ვცდილობთ, რომ ის წინსვლა და ის წარმატებები, რომელიც უკვე ისრაელმა განვლო, საქართველოში დაინერგოს. სიმბოლურია, რომ ეს ტურნე იწყება თბილისიდან, ამის შემდეგ ევროპის ქვეყნებში და დასკვნა იქნება იერუსალიმში, სადაც ჩვენ ჩავატარებთ ამ ღონისძიებას. ისრაელის სახლის მუშაობამ სახალხო დიპლომატია მაჩვენა, რომ რეალური ისრაელის წარმოდგენამ ხელი შეუწყო სხვადასხვა ქვეყნებს, რომ უფრო მჭიდრო კავშირები ქონოდათ ისრაელთან. ჰოლოკოსტის შემდეგ ჩვენ მოუტოვეთ ძალები და შევქმნით საკმაოდ ძლიერი ქვეყანა. მინდა მადლობა გადაუხადო ქვეყნებს, რომლებიც მხარს უჭერენ ისრაელს და თანამშრომლობენ მასთან. ასევე საქართველოს დიდი მადლობა ასეთი მეგობრული ურთიერთობებისთვის. საქართველოს სკოლებში ჰოლოკოსტის შესახებ ისწავლება, ამით კი კარგად ჩანს, რომ თქვენი ქვეყანა ჩვენი მეგობარია.